და უბრუნდებით საქართველოს მორიგი გამწვანების აქცია გაიმართა დიღმის ტყე პარკში, სადაც ქალაქის მერმა პატრიარქთან და გარემოს დაცვის მინისტრთან ერთად 600 ახალი ხე დარგო. ქალაქის მერმა ამავე ადგილას შარშანდარგული ხეებიც დაათვალიერა, აქციაში დიღმის მოსახლეობაც მონაწილეობდა. გამწვანების აქციის ფარგლებში წლის განმავლობაში სულ 800,000 ახალი ნერგის დარგოა დაგეგმილი. მე და მია მოვედით და დავრგეთ ჩვენი პირველი ხე. და ეს რავი, აუცილებლად მოვუვლით, კიდევ მოვალთ ხოლმე და ძალიან სასიხარულოა და ძალიან მნიშვნელოვანია და რაც უფრო მეტი ესეთი ღონისძიება იქნება, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა თაობისთვის ძალიან კარგია. დაიწყო დედაქალაქში გამწვანების აქტიური ღონისძიებები, როლის ფარგლებში 80,000-ზე მეტი ხე დაერგება როგორც ქალაქის ცენტრალურ ნაწილში და არსებულ ტერიტორიებზე, ასევე ქალაქის შემოგარენში. ორი წლის განმავლობაში დარგული ხეების მოვლა პატრონობა მოხდება მორწყვის ჩათვლით, რაც აუცილებელი გარანტია მათი შემდგომი გახარებისთვის. ეხა სეზონია და გარდა თბილისისა, გარდა დიღმის ტყე პარკისა, საქართველოს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში გვექნება ანალოგიური აქციები.